უკრაინაში ომის პუტინის აგრესიისა და მშვიდობიანი მოსახლეობის ხოცვის მხარდამჭერ რუსეთის პატრიარქს ილია მეორე წმინდა კირილეს ხსენების დღეს ულოცავს. წერილის შესახებ ინფორმაცია საქართველოს საპატრიარქოს არ გამოუქვეყნებია. მილოცვა მოსკოვის საპატრიარქოს ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა. ღმერთმა მოგმადლოთ, ჯანმრთელობა, მშვიდობა და კეთილდღეობა თქვენს პირველ მღვდელთ მთავრულ მსახურებაში, წერს ილია მეორე კირილეს და ეს ინფონზე, როცა რუსეთის პატრიარქი უკრაინის ათასობით უიარაღო და უდანაშაულო მოქალაქის მკვლელობას ამართლებს. თემაზე მუშაობს სოფო ვარდიაშვილი. ეს მილოცვა, სადაც ილია მეორე კირილს ზეციური მფარველის დღეს ულოცავს, გამოქვეყნდა სამი დღის წინ. თუმცა ეს მილოცვა გამოქვეყნებული არა საქართველოს საპატრიარქოს საიტზე, არამედ რუსეთის საპატრიარქოს ოფიციალურ საიტზე და თან რუსულ ენაზე. ჩვენო უწმინდესობავ, მიიღეთ თქვენი ანგელოზის დღისადმი მიძღვნილი ჩვენი გულითადი მილოცვა. მოციქულთა სწორთა წმინდა კირილესა და მეთოდეს ლოცვებით, ღმერთმა მოგმადლოთ ჯანმრთელობა, მშვიდობა და კეთილდღეობა თქვენს პირველ მღვდელმთავრულ მსახურებაში. ეს მილოცვა თეოლოგებისთვის ადასტურებს, რომ საპატრიარქო დგას ბნელ მხარეს. ახლა პოლიტიკურ პროცესებს მართავს რუსეთი მათი შეფასებით და ამ პროცესებში საერო ხელისუფლებასთან ერთად მონაწილეობს საპატრიარქოც. ახლა ეს ურთიერთობების დარეგულირების პროცესი რუსეთთან საერო ხელისუფლებამ აიღო საკუთარ თავზე თეოლოგების თქმით, თუმცა ეს მილოცვა ადასტურებს ახლა, რომ საპატრიარქო ცდილობს საკუთარი როლი წარმოაჩინოს და თქვას, რომ ისიც აქ არის და მასაც მეგობრული ურთიერთობა აქვს რუსეთთან. ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება დიდ მხარდაჭერას გამოხატავდეს უკრაინელი ხალხისადმი და ფაქტობრივად იდგეს ფარდის იქითა მხარე, სადაც დგას მთელი დასავლეთი, ამერიკის შეერთებული შტატები და პროგრესული ქვეყნები, ის დგას ფარდის მეორე მხარეს, სადაც დგას რუსეთი და ბელარუსი. სამწუხაროდ იგივე მდგომარეობაა ეკლესიაშიც. საქართველოს ეკლესიაც იმართება რუსეთში დაწერილი სცენარის შესაბამისად. და ნაცვლად იმისა, რომ დღეს აი ამ უკრაინელი ერის ამ ძიმე დღეებში საქართველოს საპატრიარქო ახდენდეს უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარებას, ისინი ულოცავენ ამ მფარველი ანგელოზის დღეს ადამიანს, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი ინსპირატორი ამ ომის. ეს არის კირილე გუნდიაევი. საქართველოს საპატრიარქოს ყოველთვის ჰქონდა მცდელობა, რომ გარკვეულ წილად ყოფილიყო აი ქართულ-რუსული ურთიერთობების გამაჯანსაღებელი. მაგრამ როგორც გამაჯანსაღებელი ბჭყალებში, რა საკვირველია, მაგრამ როგორც ხედავთ ეხლა უკვე ეს ფუნქცია თავისთავად აიღო ქართული ოცნების ხელისუფლებამ. ეს მილოცვა საპატრიარქოსგან იყო ის, რომ აი ჩვენც აქ ავარ, ჩვენც კვლავ თქვენთან ვართ და იყო მორიგჯერზე დამტკიცება იმისა, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის საპატრიარქო არის კეთილგანწყობილი და არის ძმურ ურთიერთობებში რუსეთის მართლმადიდებელ ეკლესიასთან. საპატრიარქოს რომ ტობოსი აქამდე არ წაუკითხავს და არ ჩქარობს უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარებას, ამის გამო კრიტიკის ობიექტის ხშირად ხდება ოპოზიციის მხრიდან და ამჯერადაც ამის გამო კიდევ ერთხელ მოექცა კრიტიკის ობიექტი. მათი მხრიდან ისინი ამბობენ, რომ საპატრიარქო ახლა ცდილობს რუსულ გავლენებს დაექვემდებაროს ამ მილოცვის შინაარსში შესვლისგან საერთოდ თავი შეიკავეს ქართული ოცნების დეპუტატებმა. სევდიანია, როდესაც რუსეთის პატრიარქს, რომელსაც ის განცხადებები აქვს, რომ გაკეთებული, რომელიც ამართლებს უკრაინაში გენოციდს და ამ დანაშაულებებს, რომელიც რუსეთმა და რაშიზმმა ჩაიდინა ბუჩაში, ჰოსტომელში, ირპინში და ხარკოვში და ასე შემდეგ, რაღაცა ერთ მილოცვა ხდება თითქოს გამამართლებელი ამ განცხადებების. ამიტომ ფიქრობ, რომ პოზიცია ჩვენს ასე ვთქვათ პატრიარქოს უნდა დაეკავებინა ძალიან ხისტი, მათ შორის ავტოკეფალიის აღიარებაში, განსაკუთრებით ეხლა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ძვრებია. ძალიან თქვა ამ თემაში ნუშევად. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ 27 მაისს და მშვიდობას უსურვებ საქართველოს. თუმცა ეს არ არის ბოლო პერიოდში ერთადერთი მილოცვა, ილია მეორემ რუსეთის პატრიარქს აღსაღდრების დღეს მიულოცა, თუმცა საქართველოს საპატრიარქომ გამოაქვეყნა განცხადება რუსეთის საპატრიარქოს განცხადების საპასუხოდ, როდესაც რუსეთის საპატრიარქომ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში გამარჯვება მიულოცა სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ ლიდერს და ქართულმა საპატრიარქომ ამ მილოცვას გაუგებრობა უწოდა.